არეულობის მესამე დღე ვისკონსინის შტატში. სახალხო პროტესტის მიზეზი კვლავ პოლიციელთა მხრიდან ძალადობა გახდა. 39 წლის ფერადკანიან ჯეიკობ ბლეიქს სამართალდამცველებმა 7 ჯერ ესროლეს. ის გადარჩა, თუმცა მისი მშობლიური ქალაქი კენოშა მასშტაბურმა აქციებმა და არეულობებმა მოიცვა. არეულობის მესამე ღამეს ვისკონსინის ქალაქ კენოშაში ორი დემონსტრანტი მოკლეს. ცეცხლი უცნობებმა აქციის დროს გახსნეს. დაიჭრა მესამე ადამიანი და ახლა ის საავადმყოფოშია. პოლიციისთვის ამ დრომდე უცნობი რჩება, ვინ დაიწყო სროლა. ვარაუდობენ, რომ კონფლიქტი დემონსტრანტებსა და შეიარაღებულ პირებს შორის მოხდა, რომლებიც მაღაზიებს მოროდიორებისგან იცავენ. პოლიციელების მხრიდან ძალადობას კენოშას მოსახლეობა კვირას მომხდარი ინციდენტის შემდეგ აპროტესტებს. სამართალდამცველებმა 39 წლის ფერადკანიან ჯეიკობ ბლეიქს იმ დროს ესროლეს, როდესაც ის მანქანაში ჯდებოდა. ბლეიქი მძიმედ დაიჭრა და ამ დრომდე საავადმყოფოში იმყოფება. ერთი წამი დაფიქრდით, სხვა რა შეიძლება და გაეკეთებინათ პოლიციის ოფიცრებს ჯეიკობ ბლეიქისთვის ზურგში 7 ტყუის მოხვედრის ნაცვლად. ოჯახს ჯერა, რომ სასწაული მოხდება. ექიმების დიაგნოზით ის სიარულს ვერ შეძლებს, რადგან ტყუებმა დაუზიანა ხერხემალი. ნამდვილად სასწაული იქნება, თუ ჯეიკობ ბლეიქი ფეხზე გაივლის. გამოძიებისთვის უცნობია, რა უძღოდა წინ გასროლას. გავრცელებული ცნობით, ჯეიკობ ბლეიქი ორ მოჩხუბარ ქალს აშველებდა, შემდეგ მანქანაში დაბრუნდა, სადაც მას ორი შვილი ელოდებოდა. პოლიციელები კი შემთხვევის ადგილზე გამვლელებმა გამოიძახეს. სამართალდამცველებმა ბლეიქი დამნაშავედ ჩათვალეს და მისი დაკავება სცადეს, რასაც მათი მხრიდან გასროლა მოყვა. ჯეიკობმა რომ იცოდეს, რა ხდება ახლა ქუჩებში, ძალიან არ მოეწონებოდა. პოლიციელებმა 7 ჯერ ესროლეს. მათთვის ჩემი შვილი არაფერს ნიშნავდა, მაგრამ ის ჩემთვის ყველაფერს ნიშნავს. საპროტესტო აქციების ახალ ტალღას გამოეხმაურა შეერთებული შტატების პირველი ლედი მელანია ტრამპმა მოსახლეობას ერთიანობისკენ მოუწოდა. I like to call on the citizens. მიმართავთ თხოვნით ჩვენს მოქალაქეებს, შეწყვიტეთ ძალადობა და ძარცვა. არასდროს შეაფასოთ ადამიანები კანის ფერის მიხედვით. მოდით ერთად გავაანალიზოთ შეცდომები და ყოველდღიურად ვიფიქროთ მომავალზე. გვახსოვდეს, რომ ერთი ქვეყნის მოქალაქეები ვართ და ერთმანეთს უნდა გავუფრთხილდეთ. ინციდენტში მონაწილე ორ პოლიციელს უფლება მოსილება შეუჩერეს. ქალაქი კენოშა კი აქციებმა და არეულობებმა მოიცვა. დემონსტრანტებმა ამ სამი დღის განმავლობაში დაწვეს მანქანები და შენობები. მაღაზიები კი დაარბიეს და გაძარცვეს. შტატის გუბერნატორმა კენოშაში ეროვნული გვარდიის ქვედანაყოფები შეიყვანა და კომენდანტის საათის გამოაცხადა. კენოშაში მომხდარის როლა დაემატა პოლიციელთა მხრიდან ძალადობის სხვა ფაქტებს, რის გამოც ბოლო თვეებში შეერთებული შტატების სხვადასხვა ქალაქში სახალხო პროტესტი არ ცხრება. ყველაზე გახმაურებული ჯორჯ ფლოიდის საქმე იყო. ფერადკანიანი მამაკაცი სამართალდამცველთა ძალადობას მაისში ემსხვერპლა და აქციები დღემდე გრძელდება.